მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ლენორმანის ორაკული. ლენორმანის ორაკული ასე თემაზე. რას თქვენ ახლა ყველაზე მეტად გაფიქრებთ? ყველაზე მეტად გაშინებთ? ყველაზე მეტად გაბრკოლებთ? Vnachot rugur khedavs Lenormanis orakuli tkvens mdgomareobas. Zainteresoa, kho? Vnachot aba. Ris gamot tkven me ekhla miqurebt da gainteresebt. Didi gulis qurit mismend da miqurebt da gainteresebt tu ra informatsia tsamova orakulisagan. Vnachot. Tkven ekhla rugur khedavt. Sam kart tsamovigeb. 1 2 3 Ba vnachot, rogor khedavt tken ekhla Lenormanis orakuli. Amovida varskvavebi, amovida ai es sarkani, tskhrianis monetebi da amovida kidev ai es qavilebi ragze es. Moglet, es aris situația, როცა თქვენ განიცდით კონკრეტულ პიროვნებასთან დაშორებას, კონკრეტულ პიროვნებასთან ურთიერთობას. Პრობლემა არის ურთიერთობაში, ფიქრობთ, რომ ეს ამ ადამიანს უნდა თქვენგან გასვლა, ან უკვე გასულია. Ну, ყოველ შემთხვევაში თქვენი ყურადღება მიდის იცით რისკენ, რომ აი არ დასრულდეს, არ წავიდეს, გესმით? Იმიტომ რომ აქ პიროვნება ცოტა არ იყოს ხასიათშეცვლილი ჩანს, გამკაცრებული ჩანს. Ai, ყავების მეფე, გამკაცრებული ჩანს, თან თქვენ წამოხვედით მარტოდ, ცხრიანის მონეტები ამოვიდა და ურთიერთობაც კიდევ დასრულებული ჩანს თითქოს, აი ესე. Და ექვსიანის თასები კიდევ, ნუ ეს თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა, აი ესე. Მოდით ეხლა ამას მე არავიღებ და განვავრცოთ თითეული აი ეს არკანი. Informațiulat, rachteba. Tkveni pikrebi, trizit, bzizit, teli, dre. Razat agetet, sul amaze gepikrebat. Pirovne baromelic, aseptkat, sota icvala hasiati. Aha. Da nervi uloptrom, ainahet, atianis hmlebi amovida. Atianis hmlebi ezari dasruleba. Ezari zurkshekceva, ezari gasva. Gza, იმართულება არის იქითკენ. Vnachot aba 1. Vnachot ra khteba. Da arkani romelits michvenebs pirdapir tkvens martoobas ekhla imaze amovigot chven ai eseti arkani. 7-iani sxmlebi amovida. 7-iani sxmlebi mitzer moțera da ase shemdeg da svatashoris modis shemodis iseti informatsia rats guls giklavt, rats ganerviulebt. Savaraudot am pirovnebisgan. Aba davazustot, visgan shemodis es informatsia. Visgan shemodis es informatsia. Ki batono. Ki batono es informatsia shemodis ai ampirovnebisagan. Ampirovnebisagan, romelis ase vtkvat gishkhamavt tken ai qoveldghiul tken ganzqobas. Rato ashkhaminebt tken ganzqobas? Rato? Es kho tipiuri energovampiria es adamiani. Pirovneba, romelit shemodis chven tskhovrebashi, khalkno daimakhsovret ra es. Pirovneba, romelit shemodis chven tskhovrebashi da gvishkhamavs tskhovrebas, gvanerviulebs, gvafikrebs. Chveni uradgeba midis misken, chveni emotsiebi midis misken da mis irguliv trialebs ais chveni fikrebi da emotsiebi. Es pirovneba aris energovampiri. Daimakhsovret es. Ორი აზრი არ არსებობს. Პიროვნება, რომელიც იტაცებს თქვენს ფიქრებს და ფიქრი არის ენერგია, რაზედაც ვფიქრობთ, იმის ირგვლივ ვიმყოფებით, ვიზედაც ვფიქრობთ, იმის გვერდით ვიმყოფებით და იმის ცხოვრებაში ვიმყოფებით. თქვენ გეფიქრებათ ამ პიროვნებაზე. შესაბამისად, თქვენ უგზავნით ამ პიროვნებას თქვენს ენერგიებს. თქვენ კვებავთ თქვენი ენერგიით, თქვენ ძვირფასი ენერგიით ამ პიროვნებას, რომელიც არის თავის მხრივ სუსტი. Ის თავის აგრესიით ავლენს თავის სისუსტეს. Აგრესიული ადამიანი არის სუსტი.
როგორ არის იცით, ის თავისი მეტყველებით ვერ ასე ვთქვათ, ვერ გიმორჩილებთ და გადადის აგრესიაზე. Ara ეს სისუსტე არ არის? Ეს არის სისუსტე. Შემდეგ აგრესიაზე რო გადადის, უკვე გართმევთ ენერგიას. Თქვენ ნერვიულობთ და ასე შემდეგ. Აი აქ ჩანხართ თქვენ. Აქ ჩანხართ თქვენ. Ასე ვთქვათ, დათრგუნული, განერვიულებული, მიტოვებული და როგორ გითხრათ, აი დაზარალებული, დაზარალებული. Შემდეგ ნახოთ აბა რა ხდება ერთი. Ამას მოყვება ახლა კიდევ ნახეთ გარეში ადამიანების ლაპარაკი, მითქმა, მოთქმა, ჭორაობა. Ვინც ისის ახლა ეს თქვენი ამბავი, ვინც გამჩნევთ რომ აი რაღაცნაირად ვერ ხართ კარგად გუნებაზე, ხო? ისინი ჭორაობენ, ისინი ლაპარაკობენ, შეიძლება ეს ხდებოდეს ოჯახში, შეიძლება სამეზობლოში, ნათესაობაში და ასე შემდეგ. Ასე რომ იკვებებიან გარეში ადამიანებიც. Ისინი თავისებურად ენერგოვამპირები არიან. Მოდით ახლა ამას თავი დავანებოთ, რაც მოხდა, მოხდა და ეს გრძელდება ეხლაც, აწყოშიც. ეხლა ნახოთ, შევხედოთ, როგორ შეიცვლება აი ეს რაღაცა ნეგატიური სიტუაცია პოზიტიურით, როგორ შეიცვლება. Რამდენადაც ცაზე ღრუბლები არასოდეს არ ჩერდება, ხო? ქარი დაუბერავს და გადაყრის და მოიწმინდება ეს ცა, ხო? ასეა ცხოვრებაც. Ეს დღეებიც გაივლის. თქვენი დარდიც წავა თქვენგან და გაიღიმებთ. Აბა ვნახოთ თქვენი მომავალი, რა მომავალი მოდის თქვენკენ. რა მომავალი. გამარჯვება ჩანს, რასთან დაკავშირებით იცით? ცხრიანის კვერთხები ჩანს. ესე იგი სიტუაცია, რომელიც ბოლომდე არ გადის, კიდევ მოყვებათ მომავალშიც. Მაგრამ ამ ურთიერთობაში თქვენ და აღარ გინდათ დაბრუნება აშკარად, ესე ჩანს. რვიანის თასები. გასვლა ჩანს, გასვლა, თქვენი გასვლა ჩანს ამ სიტუაციიდან. კი ბატონო. თქვენ გაძლიერებული ჩანხართ, აი ნახეთ, პრობლემები უკან რჩება. ხო, კიდევ იქნება რაღაც ერთი მიწერ-მოწერა, ცოტა ისეთი არასასურველი, მაგრამ ეს თქვენზე უკვე აღარ მოქმედებს. Და მოკლედ თავდება წარსული, რომელიც გადმოდის კიდევ ცოტა მომავალშიც და აი ესეთნაირად თქვენ იწყებთ ახალ ცხოვრებას. Პოზიტიური განწყობით თქვენი ხვალინდელი დღე, როგორ ჩანს? Პოზიტიური თქვენი განწყობით ხვალინდელი დღე, როგორ ჩანს, ნახოთ. თქვენი ხვალინდელი დღე. Რვიანის კვერთხები, ეს არის ძალიან კარგი რაღაცა პერსპექტივა, კარგი ამბების პერსპექტივა. ისეთი კარგი ამბების, აი ნახეთ, ჯერ მარტო ეს ამოვიდა. ეს არკანი არის ორმხრივ ძალიან ბედნიერი, ძალიან კარგი. ერთის მხრივ რომ მონეტების მეფე ჩანს აქ, ახალი ნაცნობობა, პირად საკითხებთან დაკავშირებით. და მეორეს მხრივ კი ფინანსური გამარჯვება. ფინანსური შემოდინება, ფინანსების. კარიერული წინსვლა. აი ეს არკანი არის ძალიან ძვირფასი და ესეც კიდევ ნახეთ კვერთხები, რვიანის კვერთხები და აი ეს ბარიერი, რომელიც იყო წარსულში, აი ეს ყველაფერი უკან დარჩება და ხდება გამოდარება თქვენ ცხოვრებაში. შევხედოთ ერთი კიდევ, რა პალასაზე გადიხართ. Ადამიანები, რომლებიც ისევ რჩებიან, ასე ვთქვათ, მოთვალთვალეებად თქვენ ცხოვრებაში, ეხლა უკვე სხვა თემებზე საუბრობენ, თუმცა შემორჩა ის თემაც და იმაზე ამბობენ ალბათ, რომ რა კარგად იყვნენ და როგორ დაშორდნენ ერთმანეთს ასე შემდეგ. რა კარგი გოგოა და ასე და ასე. Მოკლედ, მოშორნე ადამიანების ფანტაზია საზღვარი არ აქვს. Ნახეთ, 10-იანის მონეტები ჩანს. 10-იანის მონეტები, ეს არის ძალიან კარგი ინფორმაცია. Როცა დაფარულია ინფორმაცია და ჯერ თქვენთვის არ არის ცნობილი. ეს არის მომავლიდან. მომავლიდან მოდის ეს ინფორმაცია, ჩემო კარგებო. აი ნახეთ, 7-იანის თასები. თქვენ ფიქრობთ თქვენს მომავალზე, თქვენ ფიქრობთ პოზიტივით ხართ, აი სავსე პოზიტივით და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ამ პოზიტივით
თქვენ იზიდავთ პოზიტიურ თქვენ ხვალინდელ დღეს და რა თქმა უნდა თქვენი პოზიტიური განწყობა აისახება თქვენ ცხოვრებაზედაც. Vizualizacijas principit, ai nafet, es ar vizualizacija, eti zamit, hutianis tasebi, ar es vizualizacija, ar aris, šemišala. Es aris hutianis tasebi, da, agretve, zalinis etik arierulic insflam, da, šeiliba es ikos, ahali urtiertobis tasatskisi, da, ai nafet, zogor informacija movida, sami arkani, ertmanidze uketesi. Šehedet, tkventuis. Ai zusta damazia, natkami, atskot warab, scolos, mama vali, čuenia. Ai ese. Ar solida atsmko. Dam zime buli, o, da dam zime buli, aris kargolc ilat, imitoro. Ar soli romga davide, ca da gudi moi knjade, gad mo vide, a ketken, atsmkoši, ehlandel troši. Magram eskola perika, gadava, gasup taudeba, ez informacija, ha gesmit. Gasup taudeba, da ak čans. Monetebis mepe, da, ai sva danarčeni. Šegizlia daskrinodes, da, šeina hot. Daskrinode, šeina hot. Ai ese, če mu gargebo. Vigacaze rezonirdeba ez informacija. Vigacaze ara, nugetskine bat, če mu gargebo, ram nentac ez o sađaro gašlat kventvis. Visac a interesep da ez tema. Visac a interesep da ez tema. Tu ragzaz gadi hart ehla da iz pirovneba vinskven gverdit gitga, trogor da gitgebat saertot moma valšic iknebit tuara erta da ase šemdek. Didi madloba rom igavit čemtan erta, didi madloba rom misminet, rom mihuret. Gamo hati tkveni štabeštileba, tkveni lajki, šeapaset video. Titoli tkveni lajki unišnovani zi e čem, tu iz tkven, tu iz aros, tu iz da aros arhiz carmateba gamitarebis tu iz. Šegah se neb čem telefonis nomer s huti cxra cxra, huti švidi švidi, sami otkis sami. Vime ureb huti cxra cxra, huti švidi švidi, sami otkis sami. Whatsappši, Viberši, Messengerši, Skypeši, Telegramši, šegiz da tamirikot. Da gavšalo tkven, tu iz da arotu gindat urakuli. A jesem. Minda gizurot, ciam telu, babet nire, pa gargat, popna, da putiște-ți evna conodet. Mă mă vălșa pe dramdec.